Bidinei oni šilma, kartu liuc nebis. Tauž domarim, oficial urat ganat xadaro, is to webs takove bultavom deobas, da to webs politikas. Atkma unda, sakol tau cnobiliarom, bolu clebis gamalo baši, bidinei oni šili, u kartu li politikis, šem kmeneli, gam sazureli, zala. Kolaze mnišnolovani, ja gahlav tisaro, a esar is u agresat mnišnolovani magaliti, rogur šeidzileba datmo heli supleba, mašin, rodesac, შენი ქვეყნის ისტორიაში პირველად ძალას, რომელსაც შენ ხელმძღვანელობ და რომლის ლიდერიც ხარ, შენი მოქალაქეები და მოსახლეობა მესამედ უჭერს მხარს და აძლევს ლეგიტიმაციას და მანდატს მართოს ქვეყანა. რა თქმა უნდა, ეს უაღრესად მნიშვნელოვანი მაგალითია და მაგალითი იქნება ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის. ეს მანდატი, რომელიც ქართულმა ოცნებამ მესამედ საქართველოს ისტორიაში პირველად მიიღო, არ არის, რა თქმა უნდა, შემთხვევითი და ამ ნდობას აქვს თავის ახსნა და ამ ნდობაშიც, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილს აქვს უმნიშვნელოვანესი როლი. ეს ის როლია, რომლითაც ბოლო 8 წლის განმავლობაში ქვეყანამ მიაღწია სამართლიანობის დამკვიდრებას. ეს ის როლია, რამაც განსაზღვრა ქართული პოლიტიკის ცენტრში ადამიანი და მისი ღირსება. ამ 8 წლის განმავლობაში ჩვენ ყველამ ერთად იმის გათვალისწინებით, რომ იყო უაღრესად რთული და გამოწვევებით სავსე პერიოდი, რა თქმა უნდა, მივახციეთ სერიოზულ პროგრესს. ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა, ეს არის სამართალდამცავი სისტემის მუშაობა, ეს არის ჯანდაცვის სისტემა, ეს არის ჩვენი ქვეყნის შემდგომი ევროატლანტიკური განვითარება. ეს ყველაფერი არის ის, რასაც ქართულმა მოსახლეობამ კიდევ ერთხელ დაუჭირა მხარი. ეს პანდემიაც იყო კიდევ ერთი მაგალითი იმის, როგორ იდგა ყოველთვის ბიძინა ივანიშვილი თავის მოსახლეობასთან და მოქალაქეებთან, იქ სადაც მოსახლეობას და მოქალაქეებს ყველაზე უფრო სჭირდებოდათ. და მისი როლი პანდემიასთან გამკლავებაში, რა თქმა უნდა, იყო უაღრესად მნიშვნელოვანი. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარება არის უაღრესად დიდი პასუხისმგებლობა იმ გუნდისთვის, რომელსაც ჩვენმა მოქალაქეებმა დაუჭირეს მხარი არჩევნების პირობებში და რომელიც შექმნა ბიძინა ივანიშვილმა. გარდა ამისა, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ 8 წლის განმავლობაში იქნა მიღწეული და რასაც საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდში ვერც ერთმა პოლიტიკურმა ძალამ ვერ მიაღწია, ეს გახლავთ აბსოლუტურად საპარლამენტო დემოკრატია პროპორციული საარჩევნო სისტემით. ეს არის ის საფუძველი, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყნის შემდგომ დემოკრატიულ განვითარებას და ესეც, რა თქმა უნდა, ბატონო ბიძინას დამსახურება.